ვიცით რომ ღმერთი არის სიყვარული და ნუ ეს ძალიან ხშირად რომელიც არის ქრისტიანობის უდიდესი როგორც რელიგიის მონაპოვარი რომ ღმერთი სიყვარულია და რომელიც არც სხვა რელიგიაში არ არის ამავე დროს ამასთან ჩვენთვის ძალიან ხშირ შემთხვევაში დაბკოლების ლოდათი ქცევა ხოლმე საცდურათი ქცევა ხოლმე ღვთის განკაცება რელიგიური ადამიანებისათვის გაიხსენეთ როგორ ამბობს როგორ გვასწავლის წმინდა წერილი არის სისულელე და საცტური. ელინებისთვის სისულელე და იუდეველებისათვის საცტური. საცტური რატო? ღმერთმა დაინდაბლა თავი და ღმერთის სიყვარულია. და საცტური ხშირ შემთხვევაში თვით ქრისტიანობისთვისაც იმიტომ არის, რომ ნუ ღმერთი ხო სიყვარულია და ამიტომ ყველა ცხონდება. ნუ მე ცხონდები, იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია. Ну, ахарцис განსაკუთრებულად არაფერს ვაშავებ. ამიტომ ღმერთი არის სიყვარული კი და ეს არის კიდევ მეორე ერთ-ერთი უმთავრესი დოგმატი ქრისტიანობისა, მაგრამ გავიწყდება რომ არსებობს საღვთომრისხანებაც და ამას თვითონ უფალი ამბობს. გახსოვთ როგორ ამბობს? ის ვინც ქრისტეს უარყოფს ქრისტეს როგორც პიროვნებას უარყოფს და მასთან პიროვნულ კომუნიკაციას, ამით და მიუხედავად იმისა, რომ ქრისტე ამ ადამიანსაც პატიებს, ანუ ქრისტეს შე რომ ქრისტეს უარყოფ, შენ ქრისტე კპატიებს. ეს ძალიან კარგად ჩანს ჯვარცმის დროს. მიუტევე მამაო, რამე თუ არის ან დასაკეთებელი. მაგრამ ამით არ უქმდება შენი უღმერთობა, ანუ რა, ამით არ უქმდება ის, რომ შენ ღმერთი არ გინდა, კი კპატიებს, მაგრამ შენ ღმერთი მაინც არ გინდა. და ამით არ უქმდება ქრისტეს სიტყვის ძალმოსილება და გახსოვს უფალი როგორ ამბობს მე კი არ განჯი არამედ მე რო სიტყვას ვამბობ ის სიტყვა განჯის ანუ ქრისტეს განკაცებული ადამიანად მოსული ღმერთის სიტყვა არის ყოფიერების კანონი და ადამიანი რომელიც ღმერთს როგორც ცოცხალს უარყოფს ყოფიერების კანონის ზემოქმედების ქვეშ ხდება და ეს ყოფიერების კანონი როგორც დამოკლეს მახვილი ისეა თითოეული ადამიანის კისერზე ყოველი ადამიანის კისერზე არის დამოკლეს მახვილი და ეს არის ქრისტეს სიტყვა რომელსაც ადამიანი როცა ადამიანი ქრისტეს უარყოფს ამიტომ ასე დროს არსებობს მეორე გაგება უკვე ღმერთთან ურთიერთობისა ღმერთი მრისხანებს იმიტომ რომ შენ უგულვებელს ყოფ ზნეობრივ სულიერ კანონს რომლის შემოქმედი ღმერთი ისევია როგორც გრავიტაციის კანონის და შენ რომელსაც ყოფნის გონიერება რომ გრავიტაციის კანონი გაითვალისწინო როცა მაღალ სართულზე ცხოვრობ რატომ ყას აღარ ყოფნის გონიერება რომ გაითვალისწინო ზნეობრივი და სულიერი კანონები აი აქ ვლინდება შენი ურწმუნოება თურმე შენ ღმერთი არ აღწამს როცა შენ უგულვებელს ყოფ ზნეობრივ სულიერ კანონებს